ვანახლებთ დიალოგს გადაცემის მეორე ნაწილს სტუმრობენ თამარ ჯუგოშვილი, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე და ნინო ლომჯარია, სამართლიანი არჩევნების სრული სახელი თქვა, სამართლიანი არჩევნების თავმჯდომარე. ეს ორი ორგანიზაცია და კიდევ ერთი საერთაშორისო გამჭვირვალობა პერიოდულად აქვეყნებენ ხოლმე თავიანთ დაკვირვებებს საქართველოს საპარლამენტო არჩევნების წინა პროცესზე და ამ დაკვირვებებში ძირითადად ექცევა დარღვევები და ინციდენტები. მორიგი ნუსხა ასეთი ამბებისა გამოაქვეყნა სამართლიანმა არჩევნებმა და მან მოიცვა აგვისტოს 1-25-26 დღე. რა ტიპის დარღვევები ჭარბობს, მოდი ამის აღწერით დავიწყოთ. მოგესალმები მაყურებელს. ტენდენციები გარკვეულწილად ისევ გრძელდება, მაგალითად კვლავ ხდება სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით ზეწოლისა და მუქარი შემთხვევები, ეს სტაბილურად მერყეობს დაახლოებით 10 შემთხვევის ფარგლებში. მომატებულია წინა თვეებისაგან განსხვავებით, საკმაოდ მომატებულია ამ ანგარიშში ფიზიკური ანგარიშწორების ფაქტები პოლიტიკური ნიშნით და ამ ფიზიკური ანგარიშწორების ფაქტებში თითქმის ნახევარი მოდის ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართულ ძალადობრივ ქმედებებზე. ასევე საკმაოდ არის მომატებული პოლიტიკური საქმიანობისთვის ხელი შეშლის შემთხვევები, ჟურნალისტური საქმიანობის ხელი შეშლის ფაქტები, საკმაოდ მრავლად 31 შემთხვევა გვაქვს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების დაფიქსირებული, ასევე მოსყიდვის შემთხვევები გვხდება კვლავ და 4 სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტი. ეს ძალიან მოკლედ რომ შევაჯამოთ. ყველაზე მეტად ალბათ მე უფრო აქცენტს გავაკეთებდი ძალადობრივი ტიპის ქმედებებზე, რამაც თქვა წინა ანგარიშებისგან განსხვავებით ამ ანგარიშში უფრო მეტი არის მოცემული. აქ ხდება სხვადასხვა ტიპის შემთხვევები, როდესაც ადგილი აქვს თქვა ინდივიდუალურ დაპირისპირებას პარტიის ერთი აქტივისტის მიერ მეორეს მიმართ. ასევე ხდება ჯგუფური დაპირისპირების ფაქტები, როდესაც ორგანიზებულად თქვა თვითმმართველობის წარმომადგენლები თუ სხვა პარტიის მომხრე პირები ჯგუფურად აწყობენ ან ინსპირაციას უკეთებენ კონფლიქტს და ამის შემდეგ უკვე ეს ყოველივე გადადის ძალადობასა და კონფლიქტში და მესამე შემთხვევა ეს როგორც აღნიშნე ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართული ძალადობრივი ქმედებები, რაც ასევე ატარებს როგორც ინდივიდუალურ ხასიათს და ინიციატივას, ასევე გარკვეულ ორგანიზებულ ხასიათს. შეიძლება ასეთი ინციდენტები აღბეჭდილი იყოს, თქვა ფირზე, თავიდან ბოლომდე ამომწურავად და ის არ ტოვებდეს ეჭვს, რომ მართლაც მოხდა, ხო? მაგრამ შეიძლება ეს თქვენ უბრალოდ შეგატყობინონ. ასეთ შემთხვევაში თქვენ რამდენად ახერხებთ გადაამოწმოთ ინფორმაციას სხვა წყაროებთან და ისე მიაწოდოთ. თუ ინფორმაციას თქვენ აწვდით და მე ხანდახან დამრჩენია ეჭვი თქვენი ანგარიშების გაცნობისას, რომ ენდობით ადამიანებს, რომელად თქვა სიტყვა უჯერებთ, ენდობით და ერთი წყაროდან მოწოდებულ ინფორმაციას ჯერდებით. მე ვფიქრობ, რომ ესეთი შთაბეჭდილება არ უნდა დაგრჩეთ ჩვენი ანგარიშების წაკითხვის დროს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ხაზს უსვამთ, რომ ეს არის სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით განხორციელებული ზეწოლა, იმიტომ რომ ის ქმედებები, რაზეც მე ვისაუბრე, ეს შემთხვევები შეიცავენ სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. შესაბამისად, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ მაღალი ალბათობით დარწმუნებული ვართ ცალკეულ ფაქტებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით, როდესაც ვთქვათ, ვიდეო მასალაც ახლავს თან და ასე შემდეგ, მაინც არ ვაძლევთ თავს იმის უფლებას, რომ გამოცხადოთ ეს მოხდა, იმიტომ რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული და უდანაშაულობის პრეზუმპციას მაინც ვიცავთ. რაც შეეხება იმას, თუ როგორ ვამოწმებთ ამ ფაქტებს, ჩვენ რა თქმა უნდა თითოეულ ფაქტს ვამოწმებთ ინციდენტის მონაწილე მხარეებთან, ანუ როგორც დაზარალებულთან, ასევე იმ ადამიანთან, ვის მიმართაც ბრალდებები ისმის. თუ კი დაზარალებული გვეტყვის და დაგვისახელებს იმ ადამიანების სახელსა და გვარს, რომლებმაც განახორციელეს მის წინააღმდეგ ძალადობა, ასევე ადასტურებს, რომ ეს ფაქტი მოხდა და არ უარყოფს, ანუ თანახმარო საჯაროდ ვისაუბროთ ამის თაობაზე. გვისახელებს შემთხვევის ადგილს და სხვა გარემოებებს დეტალურად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ის ფაქტი, რომელიც აუცილებლად უნდა შევიდეს ჩვენ ანგარიშებში. გარდა ამისა, თუ ანგარიშის ბოლომდე გადახედავთ, ანგარიშებში ეს შედის როგორც განცხადება ამ პირისა თუ როგორც ფაქტი? ჩვენ ანგარიში შედის როგორც სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით განხორციელებული ზეწოლა. ხშირ შემთხვევაში ამ ფაქტებს ვარავებს არჯობია, რომ თუ კი ის გისახელებთ ადამიანების გვარსახელებს და ვინაობას მიხვიდეთ იმ ადამიანებთან, მიხვიდეთ სხვებთან და შეამოწმოთ. მე ამ წუთას ვლაპარაკობ, არ ვიცი, შეიძლება არასამთავრობო ორგანიზების სტანდარტი სხვა, ჟურნალისტიკის სტანდარტი ეგ არის რა. უნდა წახვიდეთ და შეამოწმოთ. აუცილებლად თითოეული ფაქტი
თითოეული ფაქტი არის გადამოწმებული მეორე მხარესთანაც, მაგრამ როგორც წესი, იშვიათი გამონაკლისის გარდა, როგორც წესი მეორე მხარე ამას უარყოფს. ეს არის სტანდარტულად ესე ხდება. აქედან გამომდინარე, იმ უარყოფასაც ვაფიქსირებთ. ჩვენ აბსოლუტურად თუ წაიკითხავთ თითოეულ ფაქტთან დაკავშირებით, როგორც ერთ მხარესთან, მეორე მხარესთანაც გადამოწმებული გვაქვს, ან სატელეფონო საუბრებით, ან პირადი გასაუბრებით, ან არ სურთ საუბარი, ან უბრალოდ უარყოფენ ბუნებრივი ამ ფაქტს. რეაქციები როგორია ამ ამბებს? ბოლოს ვიტყოდი უბრალოდ. იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რაზეც ახლა მე ვსაუბრობ, ჩვენ ანგარიშის ბოლოს თითოეული შემთხვევა მითითებული გვაქვს და ვუგზავნით იმ უწყებებს, რომლის კომპეტენციაში შედის ამ გარემოებების შესწავლა. მაგალითად, ჩვენ მივმართავთ როგორც უწყებათა შორის კომისიას, ასევე მივმართავთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, სახელმწიფო აუდიტის სამსახურს და ცალკეული თვითმმართველობის ორგანოებს, რადგანაც სწორედ მათი კომპეტენციის სფეროში შედის ის, რომ ის ფაქტები, რაზეც ვსაუბრობ და ინფორმაციას ვაწვდით, გამოიძიონ და უკვე საბოლოოდ დაადგინონ, შეისწავლონ მოხდა თუ არა ეს ფაქტი. თამართან მქონდა კითხვა, როგორია მათი რეაქცია, ვისაც თქვენ უგზავნით შეტყობინებებს დარღვევათა შესახებ. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ შემთხვევაშიც შეგვიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით იდენტური არის ის პრობლემები, რომლებსაც აფიქსირებენ ჩვენი მონიტორები. ძირითადად ჩვენ მაინც უფრო გვხდება მედიისთვის, ჟურნალისტებისთვის საქმიანობის განხორციელებაში ხელის შეშლის შემთხვევები, გვხდება საკმაოდ მასიურად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები და აგიტაციის წესების დარღვევის შემთხვევები, ანუ როდესაც საჯარო მოხელეები კანონით ადგენილი წესების დარღვევით მონაწილეობენ, ახორციელებენ აგიტაციას, ან თუნდაც აგიტაციო მასალა არის განთავსებული იმ ადგილებში, სადაც ეს არ უნდა იყოს, მაგალითად ეს შეიძლება იყოს სახელმწიფო სტრუქტურები, შეიძლება იყოს ვებგვერდები, მაგალითად სახელმწიფო უწყებების და ასე შემდეგ. რაც შეეხება რეაგირებას, როდესაც ლაპარაკია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე, როგორც მახსოვს, კანონი ცოტათი შეიცვალა ამ მხრივ და ის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად მიიჩნევს ქმედებას, როცა თქვენ თქმის არ იყოს საჯარო მოხელე ეწევა პოლიტიკურ აგიტაციას, ხო? ეს არის წინასაარჩევნო აგიტაციას იმ დროს, როცა ის უნდა ასრულებდეს სამსახურებრივ მოვალეობებს. და როცა თქვენ დაგიფიქსირებიათ ასეთი ქმედება საჯარო მოხელეთა მხრივ, ზუსტად იცოდეთ, რომ ეს ხალხი ჩვეულებაში არის, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ვაქცევთ ყურადღებას, ისინი სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელება აქვს თუ არა ადგილი და ასევე არის მეორე momenti, როდესაც არის მაგალითად სახელმწიფო სტრუქტურების ან ადგილობრივი თვითმმართველობის სტრუქტურების შენობებში განთავსებული სააგიტაციო მასალა, ეს ნებისმიერ შემთხვევაში დარღვევა არის, ანუ ეს ზოგადად აკრძალული ქმედება. რაც შეეხება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, სამწუხაროდ ჩვენი კანონმდებლობა ძალიან ვიწროდ განმარტავს, რა არის ადმინისტრაციული რესურსი და ჩამონათვალს აკეთებს, რომ ეს არის შენობები, ავტოსატრანსპორტო საშუალებები და ტექნიკა, მაგრამ ფართო გაგებით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება შეიძლება განიხილოს და უნდა განიხილებოდეს ზოგადად ძალაუფლების გამოყენება, გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობის გამოყენება. ანუ ის რომ მაგალითად სახელმწიფო აუდიტის სამსახური იღებს გადაწყვეტილებებს საკმაოდ შერჩევითად და ამაზე თამამად შეგვიძლია საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიურად ადევნებს თვალყურს ერთი უნდა განიხილებოდეს, მაგრამ თუ კი კანონი ამას არ ეხება, ეს არც არის. კანონმდებლობიდან გამომდინარე, კანონმდებლობა ამას არ განიხილავს, მაგალითად იმას რომ პარლამენტი მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რაც აწყობს ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, ამას არ განიხილავს როგორც ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, თუმცა თავისი არსით და საერთაშორისო სტანდარტებით ამას წარმოადგენს. რაც შეეხება რეაგირებას, თქვენი კითხვა იყო რეაგირებასთან დაკავშირებით და მე ჩვენც ისევე როგორც სამართლიანი არჩევნების შემთხვევაში ჩვენ გადამოწმებულ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია მოდის, რა თქმა უნდა, ყველას ვერ ვენდობით და ძალიან ბევრი ფაქტი არ დადასტურებულა გადამოწმების შემდგომ. ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გადავამოწმოთ, რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ სრულად შეგვიძლია გამოძიება ამ ფაქტების, ჩვენ არ ვართ საგამოძიებო ორგანო. არ დადასტურებულა მას შემდეგ, რაც თქვენის ანგარიში შეიტანეთ? არა, გადავამოწმებთ და მხოლოდ მას შემდეგ შეგვაქვს ანგარიში, მხოლოდ გადამოწმებული ფაქტები შეგვაქვს, როგორც ანგარიში, ასევე ვებგვერდით, რომლის პრეზენტაციაც დღეს გაიმართა, ამ ვებგვერდით მხოლოდ გადამოწმებული ინფორმაცია შედის. რა თქმა უნდა, ბოლომდე თავის დადება, ასე ვთქვათ, 100% თქმა, რომ ეს არის ნამდვილი არის რთული, იმიტომ რომ ეს უნდა გამოიძიონ შესაბამისმა ორგანოებმა, არასამთავრობო ორგანიზაციები ამას ვერ გამოიძიებენ, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად სანდო იყოს ის ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვავრცელებთ. ვაწვდით ამ ინფორმაციას ასევე შესაბამის რელევანტურ უწყებებს, ეს არის როგორც წესი, ან სახელმწიფო აუდიტის სამსახური, ან არის უწყებათა შორისი კომისია, ასევე არის რიგი შემთხვევები, როდესაც მივმართავთ ჩვენ საგამოძიებო ორგანოებს, ანუ პროკურატურას ან პოლიციას, გააჩნია რა ქმედებაზე არის საუბარი, თუ არის რაღაც ძალადობის შემთხვევები ან ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაში ხელის შეშლის შემთხვევები, ასეთ შემთხვევაში ჩვენ მივმართავთ საგამოძიებო ორგანოებს. სამწუხაროდ ჩვენ ვაკვირდებით და შედეგი არის და რასაც ჩვენ ვაკვირდებით
მიხედვით არის ძალიან კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, ძალიან შერჩევითი მიდგომა სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან. მაგალითად, გამოიხატება შემდეგში, მაგალითად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ და ყველა უწყებაზე ცალ-ცალკე შეგვიძლია ინდივიდუალურად შეგვიძლია განვიხილოთ, როდესაც არის მაგალითად სახელმწიფო აუდიტის სამსახურზე საუბარი, ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ინტენსიურად ასე ვთქვათ, ამონიტორინგებს ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტს, ოპოზიციურ პარტიას, მაშინ როდესაც ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ფაქტი გაგზავნილია სახელმწიფო აუდიტის სამსახურში, სადაც ძალიან სერიოზული ეჭვები არსებობს და დადასტურებულიც არის, რომ მოხდა მაგალითად უკანონო შემოწირულობები ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. დიახ, შემიძლია მაგალითად ერთი ესეთ მასშტაბურ შემთხვევებს დავასახელებ, მაგალითად ერთ-ერთი ასეთი პროგრამა, საბიუჯეტო პროგრამა იყო სტუდენტური ფესტივალი, ერქვა თუ არ მეშლება, ანუ ზაფხულის განმავლობაში, მთელი ზაფხულის განმავლობაში ანაკლიაში ისვენებდნენ სტუდენტები, ეს ხორციელდებოდა ბიუჯეტის ხარჯზე, ანუ სპორტის სამინისტრო აფინანსებდა ამ ღონისძიებას და არსებობს მტკიცებულებები, რომ ეს ამ ფესტივალის ფარგლებში მიმდინარეობდა მმართველი გუნდის სასარგებლო აგიტაცია, ანუ პარტიული საქმიანობა ხორციელდებოდა და რეალურად ჩვენ კანონმდებლობას თუ ჩავხედავთ, ეს იყო მმართველი პარტიის სასარგებლოდ განხორციელებული შეწირულობა და ითვლება ეს უკანონო შემოწირულობა. ვინ ამბობს, რომ მმართველი გუნდის სასარგებლო აგიტაცია? მათ შორის სტუდენტები, რომლებიც მონაწილეობდნენ იმ პროგრამაში და არსებობს სხვადასხვა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბლოგიც ჰქონდა და სპეციალური განცხადებაც ჰქონდა ამაზე გავრცელებული. ანუ ის ადამიანები, ვინც მონაწილეობდნენ ამ პროგრამაში, ეს ერთი პრობლემა და მეორე პრობლემა იყო, რომ შერჩეულები აგიტაცია მოსყიდვა? აგიტაცია მოსყიდვა არ არის, აგიტაცია პარტიის სასარგებლოდ ბიუჯეტიდან გამოიყოფოდა ფული და ჩვენი კანონმდებლობა მათთვის ვინც აგიტაციას ეწეოდა? არა, მე სხვა რამეს ვამბობ, ანუ პროგრამა მთლიანად იყო მომართული კონკრეტული პარტიის სასარგებლოდ, კონკრეტული პარტიის სააგიტაციოდ და ეს სარგებელი დადგა, იცით? აგიტაცია რომ ხორციელდებოდა, ეს უკვე თავისთავად არის პარტიის სასარგებლოდ განხორციელებული ღონისძიება და ეს ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით წარმოადგენს უკანონო შემოწირულობას პარტიის სასარგებლოდ. ანუ თუ კი მაგალითად ბიუჯეტის ფული როგორ შეიძლება პარტიის სასარგებლო შემოწირულობას წარმოადგენდეს? შეიძლება სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული პარტიის სასარგებლოდ თანხა, ხარჯვა, თანხის ეს ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით წარმოადგენს უკანონო შემოწირულობას. პარტიის სასარგებლობა მანდ მეორეულია, ბიუჯეტის ფული დაიხარჯა იმაში, რომ სტუდენტებს დაესვენათ იქ, თორე შეიძლება დაესვენათ სტუდენტებს ფულს იმაში უხდიდა, რომ აგიტაცია მოესმინათ? სტუდენტებს ასვენებდნენ ამ საზაფხულო კურორტზე და მთელი ამ კვირის განმავლობაში ისინი ისმენდნენ პარტიის სასარგებლო აგიტაციას. ანუ ეს არის პარტიული ღონისძიება, პარტიის ფული უნდა და თუ კი მაგალითად ერთიან ნაციონალურ მოძრაობას უნდა და რომ დაესვენათ სტუდენტებს, მას თავისი პარტიიდან შეეძლო განეხორციელებინა, ოღონდ ისე რომ მოსყიდვაში არ ჩათულოდა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, და მაშინ როდესაც ბიუჯეტი აფინანსებს ასეთ ღონისძიებას, ეს არის უკანონო, შეგვიძლია განვიხილოთ როგორც უკანონო შემოწირულობა. ანუ ასეთ შემთხვევაში მე მგონია რომ აქ რო არა, ნუ შემომედავებოდა, იმიტომ რომ მე შეგედავებოდა უფრო კვალიფიცირებული. არა, ვერ შემომედავებოდა, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა მათ შორის სახელმწიფო აუდიტის სამსახურთანაც კი განხილული ეს შემთხვევა. რაღაც ითქვა რომ დაინტერესებულები არიან და სწავლობენ ამ შემთხვევას და ველოდებით მათგან რეაგირებას, იმიტომ რომ როგორც ვიცით, სწავლობენ. ეს მთელი ზაფხულის განმავლობაში მიმდინარეობდა და ესეც პრობლემა არის, რომ როდესაც მაგალითად ოპოზიციის დარღვევებზე ვსაუბრობთ, ძალიან მყისიერი რეაგირება არის და აქ უკვე რამდენიმე მთელი თვეები არის უკვე მიმდინარეობს ეს პროგრამა, მაგრამ სათანადო ოპოზიციის დარღვევებზეც? ბატონო? თქვენ საუბრობთ ოპოზიციის დარღვევებზე? ჩვენ საუბრობთ ყველა დარღვევაზე, რა დარღვევასაც ვაფიქსირებთ. ამიტომ, როდესაც არის გარკვეულწილად ან თვითონ უფრო აქტიური არის სხვათა შორის კონტროლის პალატა, იმიტომ რომ ყოფილი კონტროლის პალატა ახლა უფრო სახელმწიფო აუდიტის სამსახური, ისინი არიან ესეთი ძალიან ჩასაფრებული, რომ ამ კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტს მიადევნონ თვალყური და თუ კი გარკვეულ რიგ შემთხვევებში, როდესაც არც კი არსებობს მტკიცებულება, მაინც დააჯარიმონ, მაგრამ როდესაც არის ასეთი ცხადი შემთხვევები, როგორც მაგალითად მე ვახსენე ახლა, ასეთზე რეაგირება არ არის. მაშინ როდესაც თუ კი იქნებოდა იგივე მიდგომა, ძალიან დიდი ჯარიმები იქნებოდა გამოყენებული მმართველი გუნდის საწინააღმდეგო. თქვენ ახსენეთ 4 შემთხვევა, როგორც მახსოვს, სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლებისა, აი ამ 25 დღე მონაკვეთში, ხო? მე ხა არ შევდგები რაღაც ფილოლოგიურ განხილვებს ამ ფრაზის, ხო? სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით, მაინც გონია რომ აქ სიტყვა პოლიტიკური გადაწყვეტის სიტყვა სავარაუდოც. კი ბატონო. ხო, ანუ ვიღაცები, ანუ კითხველი მაღალი ალბათობით შეიძლება. კი, ჩვენც იმიტომ შევყავს, რომ მაღალი ალბათობით მიგვაჩნია, რომ ეს სიტყვა პოლიტიკური. საქმე ეხება გათავისუფლებას სახელმწიფო სტრუქტურებიდან, ანუ საბიუჯეტო ორგანიზაციებიდან თუ კერძო ორგანიზაციებიდან. ორივე შემთხვევებს აქვს ამ შემთხვევაში ადგილი. ამ 4 შემთხვევიდან 3 ამ
კონკრეტულ შემთხვევაში იყო კერძო ორგანიზაციებიდან გათავისუფლება, ერთი იყო საჯარო უწყებიდან გათავისუფლება, ზოგადად აღნიშნული არჩევნების პერიოდს თუ გადავხედავთ, გათავისუფლების შემთხვევებში ყოფილა შემთხვევაში, როცა დადასტურებულა, რომ ეს მართლაც მოხდა პოლიტიკური ნიშნით, სავარაუდოდ კი არა, აი ნაღდად პოლიტიკური ნიშნით მოხდა და ვინც დისკრიმინაციის ამ ტიპის დისკრიმინაციის მსხვერპლი იყო, მის მიმართ, როგორც იურისტები იტყვიან, სამართლიანობა აღდგა. კი, ყოფილა შემთხვევა, დაახლოებით 4 შემთხვევა იყო ჩვენს ანგარიში. არა, ეს იყო როგორც კერძო ისე საჯარო სექტორში თუ მხოლოდ საჯაროში. მოგახსენებთ, დაახლოებით ალბათ 30-ზე 35 შემთხვევა გვაქვს ჩვენ უკვე 6-ვე ანგარიში მოყვანილი სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტების. თუ არ ვცდები 4 შემთხვევასთან დაკავშირებით, უწყებათა შორის კომისიამ და მისი ჩარავით და აქტივობით მოქალაქეები აღდგენილი იქნენ დაკავებულ თანამდებობაზე 4-ვე შემთხვევა განხორციელდა საჯარო სამსახურში, იმიტომ რომ უწყებათა შორის კომისიას არ აქვს კომპეტენცია კერძო სფეროში და კერძო ორგანიზაციებს დაავალოს ადამიანის აღდგენა. თქვენ მაინც მიმართავთ ხოლმე მას და ატყობინებთ კერძო სექტორში ამ ტიპის შემთხვევებს? რა აზრი აქვთ? ჩვენ ვატყობინებთ მაინც ყველა შემთხვევას, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ როდესაც თუნდაც კერძო სექტორში ხდება ესეთი ტიპის შემთხვევები, აქაც ალბათ ზეწოლას აქვს ადგილი ან სახელმწიფო უწყებებიდან, ან პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებიდან, ამიტომ ჩვენ თვლით თავს ვალდებულად, რომ ჩავაყენოთ უწყებათა შორისი კომისია საქმის კურსში აი ამ ინფორმაციის თაობაზე. ჩვენ ყველა შემთხვევას აბსოლუტურად ინდივიდუალურად ვაწვდით შესაბამის უწყებებს. ერთი კითხვა, რომელიც ვფიქრობ მნიშვნელოვანია, რადგან მე მომდის თავში, არ ობიექტურად მნიშვნელოვანია. საინტერესოა როგორ გავზომოთ ის გავლენა, რაც აქვს ამ ტიპის ინციდენტებს საარჩევნო პროცესზე. მნიშვნელოვანია თუ არა ეს დარღვევები არჩევნებზე, საარჩევნო პროცესზე ერთი მხრივ და პერსპექტივაში მის შედეგებზე გავლენის თვალსაზრისით. ამის გამოსახვა ასე პროცენტულად არის ძალიან რთული, შეუძლებელია, ან ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე, ეს შეიძლება გარკვეულმა სოციოლოგიურმა კვლევებმა მაგალითად უფრო კარგად აჩვენოს, როგორი გავლენა აქვს თუნდაც მაგალითად ზეწოლის ან დაშინების რამდენიმე შემთხვევას, იმ შემთხვევებს, რომლებიც არსებობს ზოგადად, მაგალითად საზოგადოების მხრიდან როგორ აღიქმება. სამწუხაროდ ჩვენ რა გავლენას, რაზე შემიძლია ვისაუბროთ, ჩვენი დაკვირვება რასაც აჩვენებს, ძალიან ცუდი გავლენა აქვს იმ კუთხით, ამ ყველაფერს რაც ხდება ზოგადად საზოგადოებაში და მათ შორის მედიის და მედია სფეროს პოლარიზებას აქვს ძალიან ცუდი გავლენა იმ კუთხით, რომ ეს იწვევს ძალიან სერიოზულ აგრესიას საზოგადოებაში. ჩვენ ხედავთ და განსაკუთრებით რეგიონებში ვაკვირდებით, გუშინ გვქონდა ზუსტად ჩვენ რეგიონულ ოფისებთან ამ საკითხებზე საუბარი, რომ არის ძალიან სერიოზული აგრესია და დაპირისპირება უშუალოდ მოქალაქეებს შორის. არის მაგალითად ერთი პარტიის თუ მეორე პარტიის მხარდამჭერები არიან და მათ შორის მაგალითად მეზობლებს თუ ერთ ასე ვთქვათ, საზოგადოებაში ერთ წრეში ცხოვრებ ადამიანებს ძალიან სერიოზული კონფლიქტები მოსდით ამ პოლიტიკური თემების ირგვლივ და თემების გამო. ამიტომ ეს ყველაფერი ხელჩართულ ჩხუბამდე მიდის. ზოგ შემთხვევებში მიდის, მათ შორის ადარებენ ამ 90-იან წლებში არსებულ ვითარებას. იცით რა არის, გარკვეულწილად ორივე მხარეზე, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ალბათ ეს ყველაფერი გადმოდის მედიიდან და მედიას აქვს. მხარეს ვის უწოდებთ? იმ თვითონ უშუალოდ კონფლიქტის მხარეებს? მე ვფიქრობ, რომ ორი ძირითადი, მე მგონი ახლა თუ საიდუმლო არ არის, ორი ძირითადი მე სხვა რამეს გულისხმობ. თქვენ პასუხისმგებლობა აი ამ ტიპის რაღაც ინციდენტების და შეჯახებების საჩება მოქალაქეებს შორის ხდებოდეს, კერძო პირებს შორის ხდებოდეს, ხო? თქვენ გაგაქვთ ეს პასუხისმგებლობა მათ მიღმა და აკისრებთ ამას პოლიტიკურ ძალებს? არა, მე ვსაუბრობ სხვა რაღაცაზე. ერთი არის, როდესაც კონკრეტული ინციდენტი მოხდება და იმ კონკრეტულ შემთხვევაში ვინ არის, თქვა, დამრღვევი და ვისგან წამოვიდა აგრესია, ეს არის ცალკე განხილვის საგანი და ამაზე უნდა ვიმსჯელოთ ასე დამოუკიდებლად და განყენებლად, მაგრამ მეორე არის, როდესაც საზოგადოებაში დაძაბულობას და აგრესიას უწყობს ხელს ის პოლიტიკური გარემო, რომელიც არსებობს. ამაზე ისაუბრა NDI-ი სხვათა შორის გუშინ გავრცელებულ დასკვნაში, ასევე ისაუბრა ბატონმა ფულემ თავის განცხადებაში. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, მაგრამ საერთო ჯამში მე ვფიქრობ, რომ საარჩევნო გარემოზე ძალიან სერიოზულ გავლენას ახდენს ის პროცესები, რაც მიმდინარეობს და ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს. მათ შორის ის შერჩევითი მიდგომები, რომელზეც მე ვისაუბრე, მათ შორის ადმინისტრაციული რესურსის ძალიან სერიოზული მასშტაბებით გამოყენება. ნეგატიური გავლენა გამოიხატება იმაში, რომ არ არსებობს თანაბარი შესაძლებლობები პოლიტიკური პარტიებისთვის და არ არსებობს სამართლიანი სათამაშო გარემო, სამართლიანი საარჩევნო გარემო, რომელიც მისცემდა
მათ შეიძლება არ კონდეთ ობიექტურად, ანუ ფინანსური გაქანება არ კონდეს ამ პარტიას ისეთი და ფაქტი არის, რომ არის NDI-ის დასკვნაშიც არის ამაზე საუბარი, რომ არის ორი დომინანტი პოლიტიკური ძალა და სხვა პარტიებსაც ძალიან მძიმე რეჟიმში უწევთ მათთან ჭიდილი, ასე ვთქვათ, და შეჯიბრი, იმიტომ რომ იგივე რესურსებზე ხელი არ მიუწვდებათ, მაგრამ ჩვენ ვხედავთ ამის გარდა, ჩვენ ვხედავთ, რომ მართველი გუნდი აქტიურად იყენებს არა მხოლოდ ადმინისტრაციულ რესურსს, არამედ საბიუჯეტო რესურსს. ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, აბსოლუტურად არ არსებობს ზღვარი მართლ პარტიასა და სახელმწიფოს შორის და სახელმწიფოს ადმინისტრაციას შორის, იმიტომ რომ მეტი რომ არაფერი არ ვთქვათ, ბიუჯეტი, საბიუჯეტო პროგრამა და პარტიული პროგრამა ერთი და იგივე სახელწოდებით არის ცნობილი, დარეგისტრირებულია პარტია, როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს. იგივე რაც არის ფაქტურად ბიუჯეტის ხარჯვა რა პროგრამის ფარგლებშიც მიმდინარეობს. ეს პირდაპირ კანონდარღვევას ალბათ არ წარმოადგენს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი რესურსის, მთლიანი საბიუჯეტო რესურსის ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის სასარგებლოდ გამოყენება. ამიტომ მაშინ როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ იგივე უნდა ვთქვა, მაშინ როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ სხვა პოლიტიკურ ძალებს ძალიან აქტიურად ექნებათ პრობლემები ასეთი რესურსების გამოყენებისთვის, არა ეს ფანდი არ არის. ეს ფანდი არ არის ამაზე. კანონი არ კრძალავს. მე ესე მესმის, ესე გავიგეთ თქვენ. ეს არ არის ფანდი, ეს არის რეალობა. ჯდება, მაშინ რამენად ამბობთ, რომ ეს საკონსტიტუციო უმრავლესობაში ბატონ დავით, კანონი არის დაწერილი საკონსტიტუციო უმრავლესობის პირობებში ერთი კონკრეტული პარტიის მიერ, რომელიც ასევე ისე დაწერა კანონი, რომ ეხლა ამ თელიან საბიუჯეტო რესურსს ძალიან კარგად იყენებს ეფექტურად თავის სასარგებლოდ. კანონი, ხო? კანონი რომ დაწერა, ჯდება ამ კანონის ფარგლებში თუ არ ჯდება, ამას ვკითხო. კანონდარღვევა ეს კანონი შეიძლება მიგაჩნიათ სამართლოდ, ხო? ეგ სხვა საკითხია. მაგრამ თუ აი ამ კანონის, რომელიც არის მიგაჩნიათ თუ ამ კანონის ფარგლებში ხდება, მეორეთა ჩემი ძლია გავიმეორო, რომ პირდაპირ კანონდარღვევას არ წარმოადგენს, მაგრამ მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები უკვე წლებია იმაზე საუბრობენ, რომ არანაირი ზღვარი არ არის კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასა და სახელმწიფო სტრუქტურებს შორის და სახელმწიფოს შორის და ეს ვერანაირად ვერ შექმნის სამართლიან თანასწორ საარჩევნო გარემოს. უბრალოდ შეუძლებელი არის ასეთ პირობებში ვისაუბროთ გარკვეულ სამართლიან მიდგომებზე. იმიტომ რომ არა მხოლოდ საბიუჯეტო რესურსი არის, არამედ ეს არის პირველ რიგში ძალაუფლება, ხომ? ეს არის მაგალითად სამართალდამცავი ორგანოები, არ იძიებენ სამართალდამცავი ორგანოები იმას, რასაც უნდა იძიებდნენ. ეს არის სასამართლო, რომელიც დამოუკიდებლად და მიუკერძებლად უნდა უდგებოდეს თავის საქმიანობას, მაგრამ არ უდგება. ბატონო, ეს იყო უწყებათა შორისის მხრიდან 3-4 ფაქტზე, რომელიც აბსოლუტურად არაპროპორციული არის იმ პრობლემებისა, რა პრობლემებიც არსებობს. იყო რამდენიმე შემთხვევაში საკმაოდ ეფექტური ინტერვენცია განახორციელა უწყებათა შორისმა კომისიამ, უნდა აღინიშნოს, მათ შორის მაგალითად მე მოგახსენებთ ერთ-ერთი იყო ასეთი ოპტიმიზაციის პროცესის შეჩერება სკოლებში, იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდ ფონს ქმნიდა, მუდმივად იყო საუბარი იმაზე, რომ მასწავლებლები თავისუფლებოდნენ პოლიტიკური ნიშნით, ეს პროცესი გაჩერდა და შესაბამისად ძალიან იკლო პროცენტულად გარკვეულმა წუხილებმა ან შენიშვნებმა, რომ პოლიტიკური ნიშნით ხდება ადამიანების მასწავლებლების განსაკუთრებით გათავისუფლება სკოლებიდან. ეს იყო ძალიან ეფექტური ჩარევა, მაგრამ აბსოლუტურად იმ დარღვევების ფონზე, რა დარღვევებსაც ჩვენ ვაკვირდებით, არ არის ეს პროპორციული რეაგირება. კეთილი. ამოიწურა ჩვენი განაცემის დრო, მადლობთ რომ იყავით ჩვენი სტუმრები და ვფიქრობ ამ თვეში ალბათ კიდე ერთი-ორი ანგარიშის დადება მოესწრება და ვიტოვებ იმედს ან სატელევიზიო, ან რადიო ეთერში ჩვენ შევხვდებით ამ საკითხებზე, მსჯელობით ერთი-მეორე. ჩვენი სტუმრები იყვნენ თამარ ჩუგუშვილი, ნინო ლომჯარია, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები.